19 საუკუნის მეორე ნახევრიდან ასტრონომიასა და ასტროფიზიკას ციური სხეულების კვლევისას კიდევ ერთი მეტად საჭირო მეკავშირე დარგი გამოუჩნდა. ფოტოგრაფია. მან მნიშვნელოვნად გააღრმავა მანამდე არსებული ცოდნა კოსმოსური ობიექტების შესახებ და დღესაც ძნელად წარმოსადგენია ასტრონომიულ მეცნიერებათა რომელიმე მიმართულება ფოტოგრაფიის მონაწილეობის გარეშე. ციური სხეულების ფოტოგრაფირება პირველად ფრანგმა მეცნიერმა, დაგენოტიპის გამომგონებელმა, ლუი დაგერმა მოისურვა. 1829 წელს მან მთვარის დაფიქსირება სცადა, თუმცა ნამუშევარზე დედამიწის თანამგზავრი გადღაბნილ ლაქად აისახა. მომდევნო წელს კი წარმატებას ნიუ-იორკის უნივერსიტეტის პროფესორმა, ქიმიკოსმა ჯონ დრეიპერმა მიაღწია. 1840 წლის 23 მარტს ტელესკოპ რეფლექტორისა და დაგეროტიპის გამოყენებით ასტროფოტოგრაფიაში მთვარის ყველაზე ცნობილი გამოსახულება მიიღო. დროთა განმავლობაში ვითარდებოდა ფოტოტექნიკა. შესაბამისად უმჯობესდებოდა და იხვეწებოდა გამოსახულების ხარისხი. გარდა მეცნიერული დანიშნულებისა, ასტროფოტოგრაფია ხელოვნებად იქცა. დღეს მსოფლიოში უამრავი პროფესიონალი თუ მოყვარული ციურ სხეულებს აკვირდება და ქმნის უნიკალურ გამოსახულებებს, ატარებს ექსპერიმენტებს პეიზაჟურ თუ კონცეპტუალურ ჟანრებში. მათ აღმოსაჩენად მრავალი ფოტოფესტივალი თუ ფორუმი იმართება. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კონკურსი Inside Astronomy Photographer 2009 წლიდან გრინვიჩის სამეფო ობსერვატორიის ორგანიზებით იმართება. ბოლო ფორუმი გასულ წელს ჩატარდა. კონკურსზე უამრავი საოცრად შთამბეჭდავი ნამუშევარი მივიღეთ. საუკეთესოთა არჩევა საკმაოდ გაგვიჭირდა. თუმცა გამარჯვებულებმა, გარდა იმისა, რომ ასტრონომიისა და ფოტოგრაფირების მაღალი პროფესიული უნარები გამოავლინეს, კრეატიულობა და ორიგინალური შემოქმედებითი ხედვები წარმოადგინეს. მათ კოსმოსის სიდიადისა და ზღაპრული სილამაზის გადმოცემა მოახერხეს. აღნიშნა ჟიურის ერთ-ერთმა წევრმა კრის ბრემლი. 2016 წელს კონკურსის მთავარი პრიზი ინდონეზიელმა ასტროფოტოგრაფმა იუ ჯუნმა აიღო. მან ბეილის მძივების სახელით ცნობილი მზის დაბნელების ტიპი აღბეჭდა. როცა დედამიწის თანამგზავრს ამოფარებული მნათობი მთვარის უსწორმასწორო ადგილებს ანათებს და შარავანდედის ეფექტს ქმნის. კატეგორიაში ჩრდილოეთის ციალი გაიმარჯვა უნგრელმა დიორდ სოპონაიმ. მან ნორვეგიაში ადვენტოპენის მთის თავზე პოლარული ნათების საოცარი სილამაზე დააფიქსირა. გალაქტიკის კატეგორიაში პრიზი გადაეცა ფრანკ ნიკოლა უტერს. ასტროფოტოგრაფმა დედამიწიდან 16 მილიონი წლის მანძილზე მდებარე სპირალური გალაქტიკა M94 და მის გარშემო ჩამოყალიბებული მოვარდისფრო რგოლი, ეგრეთ წოდებული კოსმოსური გალო აღბეჭდა. მავროლიკიდან მორეტუსამდე. ასე ერქვა ესპანელი ჯორდი დელპიე ბორელის ფოტოს, რომელმაც გაიმარჯვა კატეგორიაში ჩვენი მთვარი. მასზე ახლო ხედი თანამგზავრის პეიზაჟი და კრატერებია გამოსახული. ბრიტანელმა დემიენ პიჩმა ჟიურის მოწონება დაიმსახურა კატეგორიაში პლანეტები, კომეტები და ასტეროიდები. მან საკუთარ ნამუშევარს უშფოთველი სატურნი დაარქვა. ასტროფოტოგრაფმა ტელესკოპით პლანეტის ცნობილი რგოლებისა და შტორმების აღბეჭდა მოახერხა. კატეგორიაში ვარსკვლავები და ნისლეულები გაიმარჯვა ნამუშევარმა სახელწოდებით ნაირფერადი ვარსკვლავი. მისი ავტორი ბრიტანელი სტივ ბრაუნი გახლდა, რომელმაც ყველაზე კაშკაშა ვარსკვლავის, სირიუსის მრავალფეროვნება აჩვენა, იმ ფერებში, რომელსაც ატმოსფერული ტურბულენტობის შედეგად იღებს. გრინვიჩის სამეფო ობსერვატორიის კონკურსი დიდ ყურადღებას ახალგაზრდა ასტროფოტოგრაფებსაც უთმობს. დაწესებული აქვს შესაბამისი კატეგორიებიც. ბოლო კონკურსზე ნომინაციაში წლის დამწყები ასტროფოტოგრაფი გაიმარჯვა კარლოს ფეირბერნმა, რომელმაც ჟიურის მოწონება გალაქტიკების, ირმის ნახტომისა და მაგელანის დიდი ნისლეულის ფოტოგრაფირებით დაიმსახურა. გრინვიჩის ლაბორატორიის მორიგი კონკურსისთვის ნამუშევრების მიღება მიმდინარე წლის 7 აპრილს დასრულდა. ამჯერად ასტროფოტოგრაფები ერთმანეთს 11 სხვადასხვა კატეგორიაში შეეჯიბრებიან. გამარჯვებულები კი 14 სექტემბერს გამოვლინდებიან. ორი დღის თავზე კი მათი ნამუშევრები გრინვიჩის სამეფო ასტრონომიურ ცენტრში გამოიფინება.